შენ მოდი როიალის დავიწყოთ. აქ არის ჩემთან ერთად ZHD Auto Gamer. დიახ. და ესე იგი ჩვენ გვაქვს სტრიმი. კარგით, ახლა მოდი ჩავრთოთ. კარგით. ესე იგი ჩვენ ახლა სტრიმი სად არის? ჩეულებრივად მიდის მგონი სტრიმი. კარგით. მეგობრებო, მე Clash of Clans-ში შემოვალ, იმიტომ რომ Clash Royale-ი წამეშალა და მაგიტომ. ხო. და ესე იგი სტაროვათ, სტაროვათ ბიჭები. სტაროვათ, უკვე წამებში უკვე შემოვიდნენ. შემოვიდნენ. აუცილებლად თუ გინათ პირველი ვარ პირველი. პირველი ხართ, რა თქმა უნდა. ესე იგი, თუ გინათ შემოდით ახლა კლანში და ვითამაშოთ რამე კარგი. დიახ. ხლა აი ნახეთ რა მაგარი ჯარი მყავს. ეს აქ ორი ლეჯენდარი მყავს მეგობრებო, 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10 ეპიკი მყავს. ხო, ხოგრარას 5-ზე გაუშვებ ალბათ, არ ვიცი. ნახოთ. ხო. აქ არ ჩემთან იმყოფება ZHD Auto. დიახ, ZHD Auto იმყოფება აქ. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ჩემს გვერდთან არის და ესე იგი ახლა ჩვენ სტრიმავთ რა. და ლაიქეთ მეგობრებო, სტრიმი გთხოვთ. ვიღაცამ დაგიწერა შენ კლანს რა ქვიაო. არა, ანუ ჩემს კლანს არა. იქ ვარ სადაც არის რა. ანუ ვალე 2017. Clash Royale სტრიმავ. და მე Clash of Clans აუცილებლად დავიწყებ. ხო. ახლა კარგად მიდის მეგობრებო? კი, კარგად მიდის. მეგობრებო, მე კი, კარგად მიდის. აი. ხო, დიახ. ბევრი ლაიქი გვინდა მეგობრებო. დიახ, და ლაიქეთ სტრიმი. და ჩემ არხზეც გადადით. არხის ლიკი იქნება აღწერაში. აგერ მოდერატორი ხარ? მინდია. დიახ. კიდე ახლა ესეც ასე, მოდერატორები ხართ, მგონი. აა. ხო, კი, მოდერი ხარ. დიახ, მინდია გეიმერ, მოდერი ხარ. შეხლა ბეტლში. ბეტლში შევალთ. ჯერჯერობით გიყურებს ორი. მეგობრებო, ბევრი გვინდა, ბევრი. 4 ლაიქი, დიდ მადლობას გიხდით მეგობრებო, ძალიან დიდ მადლობას. და ერთი თხოვნა იქნებათ, რომ გადახვიდეთ ჩემ არხზე. ხო, გამოიწერეთ ZHD Auto-ს არხი. მოიცადე ახლავე დაგილინკავთ ერთი წუთით. ისე რა ცოტა გამოიწერეთ. ერთი წუთი. ხო, კარგით. ესე იგი, ეს არის შევიდეთ სადა ხარ შენ? My channel. ხო. ეს my channel-ის არხია. ახლა გადავიდეთ. აი აქ ერთი წუთი ჯერჯერობით. ერთი წუთით მეგობრებო, კომენტარს კარგად ვერ უყურებ, ახლა იმიტომ რომ უნდა დაგილინკოთ. მოდერატორები გთხოვთ, რომ ძალიან ზდილობიანი ბავშვები არ შემოვიდნენ. ვაი, გამეთიშა. კარგით, არა უშავს. აი აქ არის მგონი. აგერავი. აქ არის. ეხლა დაგილინკავთ. აგერ მეგობრებო, დაგილინკეთ და აუცილებლად გადადით და გამოიწერეთ მისი არხი. გთხოვთ. ეს ჩემი თხოვნა იქნება. აგერ მეგობრებო, გთხოვთ რომ არ გაგიკვირდეთ, იმიტომ რომ მე აპდეიტი რომ გამოვიდა, ანუ ჩემი სახელი და გვარი არ მქონდა დაწერილი და ამიტომაც email-ი არ მქონდა დაწერილი. ხო და თავიდან დამაწყებინა. ხო. ახლა მოდი ჩვენ ახლა ვიბრძოლებთ. და ამიტომაც ლუკა დამეხმარება. ხო. ჩემ email-ი შეიყვანე უცნობიად. აჰა, ეხლა ვუტევთ მეგობრებო. რა სიღრიჭი ხარ? მე ვიდეოს არა.
კარგით, ესე იგი აკაც შევუტიოთ. ძალიან კარგი. იმედია მოვიგებთ, მეგობრებო. მეგობრებო, სამი მეგობრებო, სამი ის მედგარა ქვია დამხმარე. ხო. და სულ ყველა დამეკარგა ახალი აპდეიტის გამო. ხო, ჯემა იზი არ ქონდა, მეგობრებო, და ამის გამო მართლა დაეკარგა. მაგრამ მალე ავალთ, მეგობრებო, ამ ვიდეოში. დიახ. ეს ხოგურარა ძალიან ძლიერია. ეს ავიღეთ ერთი ცალიც კიდე. ახლა ბომბერი დაუსვათ. აგერ კიდე როგორ მღერის? ძალიან მაგარია. კარგიც. მე ხლავ ვცდილობ მეგობრებო, რომ ავიდე ცოტა მაღლა, რომ ვიდეოში გამოჩნდეს. შეიძლება მეც გადამოვიდე, მაგრამ ხლავ წერ მეგობრებო და იმიტომაც ჩუმათავარ. მე თუ არიცით, მე მყავს ბეიბი დრაკონი 3-ზე. დიახ, ეპიკია და ანუ კლანებში ვითხოვდი ეპიკს რა და ჩამიგდეს. და ძალიან გამეხარდა. იმიტომაც მყავს მე ეს 3-ზე. აგი. ახლა ეს ხოგურ არა შემოვიდა. მეგობრებო, აუ რა იქნება, მაგრამ ესე საბა გამერთივი აუცილებლად დაგიწერ, ოღონდ ჯერ ერთი წუთით მადროვეც. განახებ ეხლა რომ შევალ. კარგიც. აი აქ ეს ბეიბი დრაკონი დაუსვათ, ახლა ვიზარდი დაუსვათ. აი ეხლა ეს მინიონები რა იყო და ეს გობლინები დაუსვათ. მედია მოაგვარებელთან საქმეს. არგია, იმედი არ აგვიღებენ. მიდი, არა აგვიღეს მეგობრებო, აგვიღეს ძალიან ცუდი. არა უშავს და წავაგეთ მეგობრებო. კარგით, ეხლა შევალ კლაში ოქლანში და განახებ აუცილებლად. კარგით. კარგი, დაგიწერ. ოღონდ ზეპირად არ ვიცი და ეხლა შევალ. სტრიმინგონი კარგად მიმდინარეობს. იმედი არ გამოერთო. ხო? კარგიც. ეხლა კლაშ ოფ კლანში შევალ. ეხლა შევალ და განახებ და დაგიწერთ. მადლობა, მაგარი კაცი ხარ. ხო, რავი. აგერ. აი, სადა ეხლავე დაგიწერ. აი, ეს არის საბა გამერთივი. ეს არის და სურათას დააკვირდი, რომელიც არის და ნახავ. ესეც ასე, ძალიან კარგი. აი აქ დავდოთ. ეს. Clash Royale-ში მგონი შენ ხარ. საბა გამერთივი, მგონი შენ ხარ. ვალი 2017-ია. მეგობრებო, ბაბა დაწერეთ, თუ გინდათ, მეც გადავიღო ვიდეო. კი, მაქვს სტრიმი. გონი შენ შემოსული ხარ. საბა გამერთივი. კაი, მაინც დაგიწერ ერთი წუთით. ოღონდ ერთი წუთით მადროვე.
კარგით, ახლა ავსმი. კარგი, ახლავე. ახლავე. ой, сада შევიდეთ. სტრიმი კარგად მიმდინარეობს. კარგია. კარგი ხარისხიც აქ მგონი. და დიდ მადლობას გიხდით, რომ ლაიქებთ ვიდეოებს. აი, დაგიწერ ახლავე. 2017. აი ეს არის კლანის სახელი. აგე. და შემოდი. მეგობრებო, დაწერეთ მეგობრებო, თუ გინდათ რომ მე ვიდეო გადავიღო ლუკასთან ერთად. ხო? დიახ და ნებისმიერს. ნებისმიერს. შეუძლია რომ შემოვიდეს. კარგიც. ახლა ჩვენ აქ კიდე შევუტევთ, მაგრამ შემოდით გთხოვთ აი ამ კლანში და მოკლედ ის აქვნათ. ბრძოლები ვითამაშოთ. ორში. ანუ 4-ზე რა. 4-ზე ვითამაშოთ გუნდებით. და ძალიან მაგარი იქნება. გელოდებით აბა. ესე იგი ჩვენ გვიყურებს ორი ადამიანი, ყავს გვაქვს 4 ლაიქი, შესაძაც დიდ მადლობას გიხდით. და იმედია კიდევ შემოვლენ. შენ სტრიმზე რომ შემოვიდე და მოდერი რომ მომცე. ხო, შეიძლება. შემოვალ ახლავე. კარგით. მოდი კიდე ერთი ვიბრძოლოთ, სანამ თქვენ შემოხვალთ. სეცასი. დაუსვათ აი ეს. შემოვალ ახლავე. დაუსვათ გიგანტი. დიახ, შემოდი. აუცილებლა ტელეფონში მაიკროსოფტს დავსტრიმავ. მე ანუ დავსტრიმავ ერთად. ხო. ეს იქნება სამი ვიდეო. სამი ვიდეო რატო? ერთი ხო არის Clash Royale. აა ხო, ხო, ხო. მართალი ხართ. კარგით, ახლა გაუშვათ. ლუკა მე რა ვიდეოს დააპაუზებს და შევათ მაინკროფტში. აღონ ჯერ არა. ხო. ახლა მოდი ვუყუროთ ბრძოლას. ჯერჯერობით ჩატში ისეთი არაფერი არ ხდება. სიწყნარია ჩატში. ხო. არ არის ძილობიანი ბავშვები. ესე ისინი მეგოლის მე უცენზურო რაღაცებს როწერენ. ისე ძასე. კარგია. ახლა მოდი ბეიბი დრაკონი დავსვათ. ესე ძასე. ან ჯერ შემოსულები არ არიან და ძალიან ცუდია ესეც. კარგი. აი ხლა ეს დაუსვათ. რამდენიანი იქნება ეს ლაი? არ ვიცი, ნახოთ. კარგია, კარგია ესეც ასე. აუი, ხო, სავსია მართლა, დიახ. რა. ანუ კლანი სავსია და ისეთი, ანუ ელდერი არა ვარ, რომ გავაგდო ვინმე. ან ელდერი რომ იყო, მაინც ვირავის ვერ გავაგდოდი და. არ ვიცი. ძალიან ბევრი არიან. ხა 50 კაცია. მოიცა მოიცადეთ, ერთი წუთით გამოვალ ახლა აქედან, გამოვალ რა გავიმარჯვდა. ხო, უკვე წაგებაზეც ვარ, ასე რომ ამას გამარჯვება არ უნდა. რა გამარჯვებაზე აქ საუბარი, მეგობრებო? იმედია ხმა კარგად ისმის. იმედია. იმედია თავაზ, ანუ თამაშის ხმა არ ფარავს ლუკას ხმას. არის, გააკეთე, გააკეთე და შემოვალთ და ვითამაშოთ. კარგი იქნება. აი ხლა გამოვალ, დამთავრდება. ხო?
ესაც ას. ხათა ეს შესრულებული მაქვს. აუ რა ცუდია, იმედია გამეკვითება. კარგი. და შეიძლება მეგობრებო, შეიძლება ანუ Minecraft-ში გადავიღო დამალე ბლოკები. არ ვიცით როგორც იქნება. არ ვიცი რა, რავი, რაც გინდა ის დაარქვი. საბაგამერ. ან რამე Clash Royale-ი არა მგონია. მებრძოლები დაარქვი, რავი. როგორ მოგეწონება? ხო, აი ეს დაარქვი მებრძოლები. რავი, თუ მოგეწონება. ძალიან კარგი. აი ამისი გახსნა მინდა მეგობრებო, ეპიკი, 13 ეპიკია მომივა, მაგრამ აი მართლა რა ვიცი, ძალიან ბევრი ფული უნდა ამას. აჰ. აჰა. ნახეთ რამდენი ადამიანია მეგობრებო. ძალიან 50-დან 50-ია. ძალიან მაგარი კლანია ესეც. მედიად დავაკოპირებ ამას. ოუ, სადავა. კარგით. აჰა, ძალიან კარგი. ეხლა მოდით შევალ Clash of Clans-ში. ესეც ასე. აკად შევიდეთ. ხო, რავი, ნახოთ, აკაუნტს მოგცემ რამეს. მაგრამ არც ერთი აკაუნტი არ ამათ ისეთი, რომ მოკლედ. ხო, კარგი, საბაგამერ. ესეც ასე. ესეც ასე დავწერე, რომ შემოდით სტრიმზე მეთქი. კარგით. მოდით, აქ შევუტიოთ. შევუტიოთ თუ არა? მოდი, აი ეს გავაკეთეთ, მეგობრებო. მორტარები ძალიან მაგარია. და მე პეკა გავაკეთე 3-ზე და უკვე არჩერი გავუშვი 5-ზე. დიახ. ძალიან მიხარია და ძალიან მაგარია, რომ პეკა გავაკეთე 3-ზე. აჰა. ეს არჩერს 5-ზე უცხო. და კინგ ჯერჯირობით არ ვაძლიერებ 6-ზე. ანუ ზოგი მეტყვის, რომ აი კინგის ფული გააქვს და რატომ არ აძლიერებ, მაგალითად წვენი გააქვს და რატომ არ აძლიერებ. არჩერი როგორც კი მორჩება, უნდა გავუშვო ვალკირი 2-ზე, უნდა გავაძლიერო. 50000 უნდა და ავაგროვებ, რა პრობლემა. თასებზე ავალ და ძალიან ბევრი წვენიანები შეხვდებიან ესეთი. კარგით. 60 კომენტარია, კარგია და ორი გვიყურებს. ესეც ასე. კარგით, გავაკეთე გავცილებათ უკვე. ახალი აკაუნტი შეგიქმნათ ჯობია. არა, აი ახალ აკაუნტს შეგიქმნი აუცილებლად. და შენი აკაუნტი ექნება. აი ახალი ვიღაცა შემოვიდა. კარგის. აი სამი გვიყურებს უკვე მეგობრებო, კარგია. რატომ არ იწერ არხს? რა ხდება, რა გატეხული გული დაწერა? არ ვიცი. რა უნდა ერთი? კარგია, კარგია, საბაგამერ, გააკეთე. ახლა შემოვალ ერთი შეუტევ. აჰა. აი ჯერჯერობით კარგი ვერაფერი ვერ მოძებნე.
აღძებნის. აი არ არის კარგი. აი ესეც არ არის, არ არის ლუთები უკვე. აი სამი უყურებს უკვე, კარგია. კარგია, კარგია, საბა ისე რომ დაუწერე. ხო, აბა რისთვის შემოდიხარ აი სტრიმზე, ხომ უნდა გამოიწერო არხი. და გავიდა მეგობრებო. ვიღაცა ინგლისელი იყო მგონი. კარგით არა უშო. რა გატეხილი გულები და რაღაცები დაწერა. სტრიმია რა უნდა ჩვენო. კიდე შემოვა ბლოკს დავადებ. ხო, ანუ თუ კიდე შემოვა ბლოკი და არა, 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 ბლოკი ეგრევე არ დაადოთ. რასაც იმეს მე. ხო, ანუ ვეტყვით ან გამოიწერი არხი ან რავი. აი თვითონ რო ქონდეს სტრიმი ეგრე იტყოდნენ. კარგი. მე და ჩაუწევ ხმას მეგობრებო, რომ ანში გაგიხოთ. ხო. ესეც ასე. აა თუ კაც აუცილებლად გადაიღებს ვიდეოებს Clash of Clans-ზე და Clash Royale-ზე აუცილებლად გადაიღებს. არა, არა, არ დაბლოკო. იყოს. ხო, გავიდეს, არა უშავს. ან გამოიწეროს, ან არა, არ ვიცი. ფურამე უცენზურად და ახლა ეს იმიტომ შემოვიდა რომ ანუ Clash of Clans ვითხარი სტრიმი მაქვს მეთქი და ეთყობა ეგ იყო. და შეიძლება იმას ხმა. ხო, კიდე ახლა კიდე შემოვიდა და არა უშავს. შემოვიდა? ხო, შემოვიდა. მგონი შემოვიდა, მგონი ეგან, იმიტომ რომ სამი უყურებს. ხო, შემოვიდა. ხო, მგონი შემოვიდა. იმიტომ რომ სამი უყურებს. თუ არ შემოვიდა კიდე რა ვქნა. საბა გამერ, შენ ხო გაქვს ხოლმე სტრიმები და აი ესეთი ამბავი რომ შეგხვდეს რომ მაგალითად შემოვიდეს და აი უცებ რომ დაგიჭიროს გატეხილი გულებიდის ხო და აი ჯაბჯიგლი რაღაცები რომ დაგიწეროს, აი ხომ ახლა გაგიტყდებოდა, აი ეგ ეგრე არ შეიძლება. როდესაც შემოდიხარ სტრიმზე ანუ მე ორი აკაუნთით არასოდეს არ მითამაშია საბა გამერ, არც მაგ. აი რომ მქონდეს მოგცემდი, მართლა გეუბნები. აი არა მაქვს მართლა, იმიტომ რომ მე ორი აკაუნთით არ თამაშობდი, ერთი აკაუნთი მქონდა და მე დამეკარგა თუ პაროლი დამოუწყო თუ არ ვიცი, მეც ვეღარ შევდივარ და რავი. შემოდით. აი ესე დაუწერე. ხო. აი ეს იცოდეთ? ხო, სახელი დაარქვი ვიდეოს. არა, არა, სახელი. ესეც ასე ლაივია მოდი. აა, ჩემს მეგობარს, ანუ თავისით უნდა შექმნას რა და ისე უნდა დაიწყოს. ანუ ეხლა აგიხსნი. ანუ ეს მაგისი არხი არ არის. არ არის. სხვისი აკაუნთია. და გამითიშა რომ არხ სახელი გადაუკეთე. ხო. რომელ მეგობარს? რომელ მეგობარს? მე ლუდის? არ ვიცი, მგონი აქ. კიდე ხრა, კიდე შევუტევთ მგონი. დაწერე კომენტარებში ვის მეგობარს, არ ვიცი. არა, არა. არა, არა. ანუ ამას თავისი არხი არა აქ, ანუ ვერ შექმნა რა თავისი არხი. ხო, და აი იმიტომ. და თავისი არხს რო ვერ ქმნი და იმიტომაც აჩუქა რა თავის მეგობარმა, თუ კლასელმა, ხო?
არა, მეგობარი იყო. მეგობარი იყო, ხო. მეგობარ თუ ვეჭი? გაგა. კაი. და სავა გამერ და არ ქვი შექმენი შენი კლანი? ესეც ასე. კარგია. შენი არხი გამოვიწერეთ საბა გამერ. გონი შენ გაგ გამოწერილი იმედია. მოგივიდა და მესიჯი. ცესასი. 4 ლაიქი აქვს ჯერჯერობით ისევ არა უშავს. ისევ უტევთ ჯერ. ან კარგი ლუთი არ გვხვდება მეგობრებო, ძალიან აი ძალიან ცივი ლუთები გვხვდება, არ არის აქ კარგი ლუთი. ანუ უფრო რაც უფრო თასებს ზიადიღან, მით უფრო კარგი ლუთებია, მაგრამ 1400 და 1500-ზე უკვე მართლა კარგი ლუთებია. გადახნიანია ვიდეო? არ ვიცი. მოიცადეთ? ხო, არ ვიცი, არ ვიცი. არა წერია თვითონ. ხო. ახლა კომპიუტერთან ზის მე, ხო? და ნუ ჩატს ხედავ, რომ აკონტროლებს რა ჩატს. აი, ძალიან კარგი ლუციანი მოძებნეთ და ახლა იმედია მას მოუგებთ. ავიღებ. მედი გიჟო, უნდა მოიგო. მედე, შენ შეგიძლია არა? ხო. მედე. ა 20-იანია. 20-იანია, ხო. მადლობა. მადლობა, მეგობარო. უი, 26. 26, ხო? კარგია. მოვედიო, მინდია მოვიდა. კაია. მე ვლოდი შემოიყვანეთ, ხო? თუ შეგიძლია. Please. Wait. Like is with my Timmy Hairoania Quadlevshi Bosch. Streamy Hairoania Quadlevshi Mosch. მართლაც რომ ფაეროვანია სტრიმი. სუ მეშლება ლუკას მაუსზე და ერთი კნოკა აქვს რომელიც ანუ გაყავს ვიდეო და სუ. ხო, კარგი, არ გავთიშავ სტრიმს. ლუკა ფაეროვანია გვაძლევს ეთმოს სტრიმს გაძლევთ. კარგი. ვაუ, ვაუ, აქ რა ხდება? გონი ვერ ავიღეთ? თუ ავიღეთ? ავიღეთ. თუ ვერ ავიღეთ, ავიღეთ. თუ ვერ ავიღეთ. აა, რა ვიცი. ლუკა დაგბლოკო. რა ვიდია მო? დაგბლოკო. გადი ბიჭო. სტრიმი აეროვანია. გვაძლევ სტრიმს, აბა. მადლობა. მინიონი ჰაეროვანია. გვაძლევს? მოცა მოცა. ელექსირს. დაიყო. სტრიმი ჰაეროვანია. ხო. ოკ. ოკ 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 ოკ. მოცა. ოკ ოკ ოკ. კარგიც. გონი მოვიგე და ეხლა თუ მინიონები აიღეს აი ეს აი ეს აი მართლა რომ აი დაუჩუქებ რა მინიონებს. მენა აღიარებ რა. აბა. ვა, აიღო მეგობრებო. რა მაგარია. უჩუქებ, უჩუქებ. ერთმა მინიონმა აიღო. მიდი. ვა, ჩემი რა მაგარია. აი, იმიტომაც ღირს რომ აი მინიონი სამზე უნდა გადაიყვანო რა. აი ესეც ასე. ეს კაი კლანია, ეს მაგარი კლანია, ეხლა მე სადაც ვარ, ხლა. უი.
რატო გამოდიშა? ეს მაგარი კლანია, ახლა მე სადაც ვარ? ლუკას სურათი დავით. სურათი? სურათი. გადავიდეთ ლუკას ახსე გამოვიჭერეთ ლუკას ახსე. მოიცადე სტრიმი ხوار გაითიშა არა. არა, არა, არ გათიშულა. ჩაოლებრი მედი სტრიმი კოი. კაი, ახლა Clash of Clans-ში, ისა Clash Royale-ში შემოვალ. ნა, გეხუმრებავთ. ახლა Clash Royale-ში შემოვალ. შემოიმუშა. კაი, გაჭერდი. მინდია მე. ა თუ გარის ჰაეროვანი. გვაძლევს სითბოს ლაიქებს. სითბოს გაძლევთ, სითბოს. მე პირადად ომს გაძლევთ. ჩემ კლასში შემოდიო საბაგირი. ხო, კი. ა რა ქვია? დაწერე. Please. Please, please. Moment. საბაგა მე ხო გამოიწერე ჩემი არხი? მადლობა, კი. აი, ნია მაგარიაჩი. რა кай რა მე მითხარი რა кай რა кай მე იო tag life ой чи фрименто აი აი ზაპი მყავს ზაპი მყავს რა გაიყო ზაპი ზაპი მაქვს ზაპი მაქვს 6-ე ლეველი კი გამი და ეხლა გვიყურებს 3 კი გამოიძენა ხო დიდ მადლობას გიხდი საბაგამერ და მინდია გამერ მელოდი შემოიყანე უფრო მეტი ადამიანი იქნება. ოკეი, ბრო. კარგი. და დროშა რა ხატია? ესეც ასე. აი შეადე ჩავწერო. სტრიმი ჰაეროვანია. გვაძლევს სითბოს. მართლაც რომ არ წივიჯორია. ტაშფანდური. ტაშფანდური, ტაშფანდური. მოიცადე. არა მე. ესეც ასე. ე. მოიცადე ასი ზემოთ. არ არის. ე, არა ეგ. ეგეც რაღაცა რა სწორად დავწერე, რაღაცა რას არასო. ე, არა ეგ არ არისო. აბა რა არის? მოიცადე ერთი წუთი რაღაცა შემეშალა მგონი. ერთი წუთი. მგონი რაღაცა შემეშალა. ნუ არაფერი არ შემიშალა თითქოს. აა, უი, ხო. აა. თავისი ფრჩხილებით, ხო? კარგი. მოიცადე ერთი წუთი. აი ეს რა დაწერა მინდია გამერმა? ესე ხო? კარგი, მოიცადე, მოიცადე, მოიცადე. ბერ კომენტარებს ნუ წერ. ალა კი არ გეხმრები. აი რონია კომენტარი. კონი აი ესე ხო? ხო. ეხლა აი ეს დავუსვათ და მე რაი დავუსვათ. არა, რა ვსაგეთი. აჰა. კონი ეს არის. აა აქ, აა ეს არის. რა თქმა უნდა. შემოსვლა რატო არ შემიძლია? ეგრე უნდა. რატო ეგრე უნდა, მოიცა? ეგრე უშვი. რატო ვერ შემოვდივარ? კარგი. იწუთი. მოიცა, მე კლანიდან გამოვედი? ხო, აშკარად გამოვედი, მაგრამ არ შემიძლია შემოსვლა. მოიცა, და ეს ჩესტი გავხსნათ. ესეც ასე. კაია, მინდი.
ესეც ასე, აუ, მაშინ თავიდან ჩავწერ. ან რაღაცა შეამოწ, მე არ ვიცი, მგონი არ შვება. ვერ შემოვდივარ. მოიცავ. მიდი აბა. ერთოთის მანახი სათამაშო რაღა იყო და ზემო დადი. მე ათუკა. გაჩერდი ხლა. მიდი ზემო დადი. ეგრე, გაჩერი. სკრინამენტიო თუ რაღაცა. სკრინამენტი, რა სკრინამენტი შეიძლება გყავით. გუთუჩი. მოიცა, რასაკეთებ? ბლოკს. გაჩერდი ხლა. აი. სკრინა. სკრინამ. მოიცა, რასაკეთებ? მას დუ? კრამინატა. მია. მიაუ. ხმაზა უწედა, უწედა. მია. მიაუ. ჩემი ჰაიროვანი, გვაძლევს ხიჭბუჩ. ჩამოდი. გამოყოფს თავს და მიყურებს. ვა, დაროვა. ვა, ის უნდა. ლეოზარო. ლეოზარო? ეს უნდა. ინგლისელის, ინგლისური სტრიმი არა გვაქვს, მეგობარო. ვა. ვა. აუ, ინგლისელები არ გჭირდება რა. გამოიწერი არხი. თუ არა დავაი ექიდე. ჩაგვიქრა. აი ეს არის. რა ჰაჰაჰა. ვაი. აი. How are you? რაში გაინტერესებს? How are you? აა, წაშალე ეგრე რა. ბლოკი. არა რა, ბლოკი მოიცა, არა. რეპორტი. არა რა, რეპორტი, ჩამოდი ხომ ცოტა. აი ეგრე, საღო მინდა. ხო, გონი, ანუ ერთი წუთი აბა მინდო ბანი ისაქენი აუში. ხო, მოხსენი ბანი. შეიძლება გვეხუმრებიან. გვეხუმრებიან. ხო არა, ხო შესაძლებელია. ეგრევე რეპორტს ავარტყა, მიდი მინდა ახსენე. არა. არა, იქნება ის იყვნენ. ქართველები. რატო არ შემოდივარ? კაი. აგერ მოიცადე? აი ცეცხლის დროშა ხომ არის? მე გავაკეთო, კარგი. ნეიმ დავარქვათ. ოხ. ები, მებრძოლები დავარქვათ. ხო ეს დონაცი არ გვინდა, აუჰენი, ისა ესა. როუსლინგო. ჯორჯია იყოს. აუ, გიორგიანები არიან. აუ, არ და, დო არა. იყოს თუ რამეა. აი ჩადე. გაი. მე ბროზოლები. გიჟე. იმგონია. ესეც ასე. ხო? ეი. თქვენ არა გაქვთ გოლდიო. ვაუ, რა მითხარი ეს? ანუ გოლდი არა მაქვს რა. აი იქნება. მინდია გამერ იქნება შეეშექნა. წესები დაწერეო. არა, წესები, ანუ თვითონ ფული არა მაქვს. მე შეიძლება მეგობრებო Q&A-ს გადავიღოთ. მოიცადე? ხო არა, ფული არა მაქვს. და იქნება მინდია გამერ შეექნა. გამოიწერი არხი, ეს ინგლისერი რომ არის. აუი, არა, ამას ჩვენთან კარგად უნდა. ხო, ანუ ინგლისელია და არ გააგდოთ კარგით. უთხარი გამოიწერი მე ხი. მოიცადე, ერთი წუთი. სუბრო.
ინგლისი დაუწერე. კარგი. ანუ ინგლისელებთან შევეცადოთ, რომ კარგად ვიყოთ რა. ანუ გამოიწეროს მარტო არხი იქ. იყოს ინგლისერი, არა უშავს. არა უშავს, იყოს. ხო, 4 მაყურებელია და 5 ლაიქია. ძალიან დიდ მადლობას გიხდით და კიდევ მგონი არხიც გამოიწერა. ოკეი, სულ აი, ჩვენთან კარგად არის და ეხლა ჩვენ მის არხსაც გამოვიწერთ. რა თქმა უნდა. მოიცე მე გადავარ. მიდი, გამოიწერე. შენ სტრიმს მიხედებ რო. ოკეი. ეხლა მინდია გამერ შენი არხი შექმენ და გვითხარი. აიმე. გოჩალც. კარგია. კაი, კაი. ვიდეოებს არის. არა, ვიდეოებს, მაგრამ დაუსუბებთ. ერთი გამომწერი ყავს მეგობა რომ. ხო და შენი არხის გამოიწერე ორი გიყოლება. ძალიან კარგი. ესეც ასე. კარგია. არხი არის და კლანია. მეგობრებო, დაწეროთ ვიდეო რამდენ ხნიანია, please. ინგლისელი ჰაეროვანია, გვაძლევ ხითბოს. არა, ინგლისელი ხო ჰაეროვანია. Yes, dude. Hey. Oh, მე შევხედე დაწერა. რა? რა შეიძლება? 40. Ასე. Cars. რა სწე ბიჭო, რა სწე? Cars. If cars. რაგაცინე. ეგ რა სიცილია? რაგაცინე. მაგრამ რაგაცინე ზაბუ ხა. ჩემ სიცილს გაშვენებს მეგობრებო. მერე, გაჩვენებთ რა და განახეთ. მე ხუი. დები. პროგრამა მაქვს ჩაწერილი. ბოგერამა, მე ცე გეტყვიდო ამ ახლა. აა 42 წუთი. Play games-ი. ვითამაშოთ რა. თორე ინგლისურს ეგონება რომ აი მარტო ატრიალები შეჭამ არა play. რა play? ჟენს როგორც ლაპარაკობ, ისე ლაპარაკობს ეგეც. აი კი. ეხლა ვიდეო სტრიმი არ ყოფილიყო რა სიტყვაში. აბა აბა. აი სტრიმი ცი რატო არის კარგი? აი ნებისმიერ შემოდის და რა ლო? ლო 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 ლო. ტრო ლო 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 ლო. ტრო ლო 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 ლო. რა? ლო. გობლინები ასე ხომ მიდიან და ასე ამოვენ. კარგი, პროგრამა გამოვთო. ბოგი. პროგრამა. ვიდეო პროგრამა. ვიდეოში როგორ წილის? წილის? ბაბა კი. წილის. წილის, ა მაგალი ლექსიკა. აუ სპეკა მეძი ძღიბა უკვე. ციო ამიფეთ კათელი სოფიო. ბაი ბაი შვალეთ ხო ხო. აკ ბრა, ოკეი ბრა. აი მინიონები დავაყაროთ ამას. ლო. ახლა ის. ესე ჩაბთ. ჯაბრდღი. ოკეი. შექმნა ლუკა. ვა, მინიონებმა კიდე აიღეს, აი Clash of Clans-ს, Clash Royale-ში ორივემ გადამარჩინეს რა. ორივემ აიღეს მოკლედ სამეფო. მაგარი არიან მინიონები. იუ. პაიონ. პაიონ. ეხლა ცოტა განვითარებული არა ვართ ინგლისელი, აი როგორც თქვენ ხართ სტრიმებში განვითარებულები, მაგრამ არის რა. არის რა სტრიმი არის. გვაძლევს ითმოს. კარგი, ასე გიპასუხებ ინგლისელო. You fuck. გაჭირდი ბიჭო, რე ზეუნები. არ შეიძლება. ბერერერე. ისეთი მაგარი ბიწერიო. ხო. ისეთი მაგარი სიმღერა ვიცი რომ კინაღა გიგანტი მოკლეს. ეს ნახე ხო? ო. მინიონები რა ეს. მე მაინც მოვალ. Nice game. პანჩური როა მომარტყა, მე მაინც მოვალ. მოდი მე და მოგიკითხო. მომიკითხე რა. ვინა?
აი ვიცი რა ვინახოთ. Hello bro. Hello. Hello. I am Paris. It's a pen. I have a pen. I have a zombie. Hey, copyrightia gatsobi. Ra? Ho. Copyrightia gatsobi. Hello blue. Hello madam. Ra spiri khai. გამითამამდა. ო. ის დაგაჯიღა რა? ო. შენი საფასე მეტები მოგიგო. აი ეს ეგ ინგლისელებს ხო ჩვენ ხო გვახასი. ჩვენ იმათ აქვს. მინდო დიდი ასოები წერიაო. აბა ჩემი ხმა ისმის. ჩემი ხმა ისმის. ომდაში ჩემი ხმა ისმის. აი ბა რა უნდა ისმოდეს. ვაუ. მეგობრებო, საიდუმლოს გაგიმხელთ. იცი მე რა მქვია? ავთო. აჩო. კარგი გე, მადლობა. ვაი, მე და. კარგია. ეხლა მოდი ორში ვითამაშოთ. აუ, მეგობრები არ არიან. Clash of Clans-ია ეს. აჰა, არა, Clash of Clans. მე უზორომ დაწერა, რომ Clash of Clans-ი გადაიღო. ას მეფი რაღაც, ეს დიდი მეფია, აი ეს. და ეს მეორე მარცხენა რაღაც თვითონ თვალში მეპატარავება. ხო, თვალში მინუსი მაქვს. აბა რა ფიჩო მას თავში მინუსი მაქვს. თავში მინუსი მაქვს, თორე ეს არაფერს არ ვერჩი. უეჭველი გოგოა. არა გოგო ბიჭო ვიცის. აა ბიჭი ხო. აი მე ბეიბი დრაკონ მაერც სურვაში ჩამიძაღლა ყველაფერი. ბეიბი დრაკონი აი არის. Dragon. Эй, бомбери хайрования. Я нарадикцова, тучи. Гвадлес. Шен арагзал, диди. Эй, гогостан дари, чё гогон хоро. Ра гогосан агзал ни. Гогостан ки уна гагзалнос на эс тучები და გულები ბიჭო. Шен агзал ни, мере. Сад, вистан, როგორ ისთვის? ისთვის და სტრიმზე агзал ни. ასე აგზავნიდი, ასე აგზავნიდი. ასე აგზავნიდი. ეგ არა. გადიო. სად? სად შევედი? ეგ მეთვის ისე შეხედი მალე. ძალიან კარგად იცი მგონი შე. ა თუ კა. ა. აბრანი. დაი. კაიაი. აჰა, რა ვინახოთ. დერმ დერერმ. აა, ვაა, ზდაროვა, ძმაო, ზდაროვა, მისწერი. გამოიწერე ჩემი არხი, პლიზ. აი, ნახე, სტრიმი ჰაიროვანია, გვაგლევ ხიმოშ. დაცი შეიძლება პროგრამა წუშიტანო. რა გინდა შენო? აი, მე მომენი. ლალაგარი პროგრამა იმენა. იმენა გიჟული პროგრამა. აი ცოტა დახვიწვა უნდა ამ პროგრამას და იმენა მაგარია. კითხავ მეხუთე არაზე ხარო? ხო, აბა. ესუ. Yeah. Yeah, bye me. Wow. დღეს ცოტა. It's crazy. It's fun shining. აუ, აგარი პროგრამა იმენა. დაძობა, მეგობარო. გამოიწერე არხი. Please გამოიჩინეთ არხი და like and comment. აუ, აგარი პროგრამა. აი მეგობარო, მე შენი არხსაც გამოვიწერე. კი, აუცილებლად. მიდი, გამოიწერე. ვინ ჩვენთან შემოს უყოლა? ვაა, ვაა, გილოცა 53 subscribers. მაგარი ხარ. 54 subscribers-ი. მაგარი ხარ, მაგარი და აგვიღეს რა. უი, მე მოვიჩინე. მე ვიჩინე. ნახე ჩემი არის როგორ წირის. ხო, ეგეც მართალია. რა ვიცი, გინდა გამოიწერე. არ ვიცი რა. მეგობრებო, ჩემი არხის ლინკს დაგიდებთ. კოკოკო გამოიწერეთ ჩემი აი ზოგი 4-5-ზე უნდა გადავიყვანო. საბა გეიმერმა დაგიწერა ლუკა მორჩიო. იმ ინგლისელმა კიდე ნაის გეიმო. იმენა მაგანას ტრიგი შეჭამარა. მე რა უშო შეჭამს. ბევრი მაქვს.
ბიჭო, ამიდი შედი სტრიმზე რა ხდება, რა ვიცი. არა, ჩემი ახლა კიდავდო. აუ, მე რა გიდებ რა გთხოვ, მიდი. იქნება ვიღაცამ რაღაცა დაწერა. Presentnay, Presentplay. რაღაცა დაწერა მიდი. წამიგეთხე რა. იმენა თუკა ჩემი მკითხველია, რა იმენა ჩემი თარგმნელია. აბა, აბა, ჩემია, ჩემ. კარგია, ბრო. კაი, ბრო. ვიჩი მაგარიტებია. ძალიან მოკლე. შედი კლანშიო, ბიჭო, შეწუხდა საბაგირია. ხო, აუცილებლად, მაგრამ რა კლანია, მითხარით? ორე გაბრაზდე. გაბრაზდება, გაბრაზდებისგან გაიწიშე და. გაბარდი. გაჯედი. მაიმი კუბულ. როი წაიყო რა მაცოდა დავიღალეო ბიჭო. საბა. რა დაიღალე? ჩემი ყვილი დაიღალე მგონი. დამგლელი ადამიანი ვარ მე. არა, ეს კიდაბში მიგიდის რა. არა, ლაპარაკო, მოიცავა ერთის მასავით. იშ, ლაპარაკო, მე ხო. მეგობრებო, ახლა გაიგებს ლუკას რიბინა. ხმარ. იშ, ლაპარაკო, მე ხო. კაი, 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 მეცა. სტრიმ ავიხლა ბიჯო. ეი, სიმღერა არ უნდა დაადო რა მე. დავინახოთ მეზარი. არა, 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 მეზარი. პრონანანუნა დავარქვა. მინდიას კლანია. აბა, მინდიას კლან, ხო, კაი, ოკეი. ოკეი, ბრო. Good job, guys. A top cover. დაი. კაი, გაჩერდი ვიდეო. ნა თუ კაი პროგრამა გააჩერე. მოიცა გავთი შემო ის პროგრამას. მიდი გაჩერდილო. არა, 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 თხო, თხო, თხო. არა, რა გათიში მოიცა ხარ უფრო. აუ, რაკეტაზე გამორუშამა. და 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 ხოლა გობლინი ეხლა ვიზარდებო. დღეს ვართ ძალიან გადაღლილები, ეხლა ხას მოვედით და ვიდეოს შეგაქვთ, რადგან ხო ძალიან გადაღლილები ვართ მართლა, ცუდი ამბავი მოგიხდა და ხო მაგაზე დადევიდეო. აჰა, ხო. ა თუ კამალა ჰაკპარი თქვა და მაგის გამო დაიჭირეს და თელღამეთ ციხეში ვიჯიქით. ეღადაა. ალა ჰაკ პარ ასე თქვა. რაზე დავდო ვიდეო? ალა ჰაკ პარზე? ალა ჰაკ პარ! ა თუ კაც ექს სიტყვა იმდენას მოსწონს რომ რა ვიცი. ნახე ჩემი ანმარული გამიდიდა. შატს შეხედე. ალა ჰაკ პარ! მაი მაგარი მე რა გაკ. ე, ენას რატო მეყო ბიჭო? აბა გამა მიყო ენა. კაი, კაი, კაი. აბა, ოჰო! ჩემი თავი მიარტყა ჩემი კედელზე იმენა. ეგ ეგ რეკი არ მოთქვა ალა. ე, ლაივი როგორ გადავიყო? ლაივი? მოიცადე? ეხლა მე გეტყვის. კაი, გაჩერდი. ერთი წუთი. ანუ live streams-ის ქვემოთ წერია აი live stream your რაღაცა რაღაცა და მან დაწერია Google რაღაცაო ხო თუ რეკორდერით ვიღებ ანუ გადაწერ თუ რეკორდეს და ისე გადაიღებ აუ ამან ე ვაუ ვაუ დაროვა hello ადამიანს კლან ხო ხარ ადამიანო ვაი მე რა დავწერი იმიეთი. მოდარს გაძლევთ. ერთი წუთი საბაგეიმერ კიდე ერთხელ დაწერე მინდიას კლანი, ანუ რა ქვია? მინდიას კლან. აი ასე წერია? ლან ხო, ეგრე ქვია მგონი. აბა შეეკითხე ლუკა ფლე. აი ეს არის? უნდა მოდარი? კი, კი, ეს არის მგონი. ხო? შეეკითხე. კი, კი. მიჩე მოდარი? აკო. არ. კი, კი, შემოვედი.
ის მიდი მიეცი მოდერი. აგერ ლუკა პლეიერ შენ ხარ მოდერი უკვე? მე სულ ყავს 4 მოდერი მგონი. ხო? და ლაიქეთ სტრიმი მეგობრებო რა. მე მოდერი ხო და всё, მორჩა, მე მოდერებს აღარ. ხო, მე 1 მოდერი და მეტი აღარა. 5 მოდერი გჭირდება მეტო. ესე სასე. დაუწერე ლაიქი, ინგლისელებმაც გაიგონ. ლაიქ სტრიმ. არაფერს, არაფერს. კარგი, კიდე ერთხელ ვითამაშოთ? ანუ შემოსული ვარ. მინდი აგამერ, შემოსული ვარ და შემოდი რა. და დავიწყოთ ბათლი. და კიდე ერთი ჭირდება. დაი. მე ვთამაშობ ერთად. კი, შემოხვალ Clash Royale-ში? კლანს გეტყვით. მინდი ას კლანა წერია. წავიდე ერთმანეთში იცხუბეთ რომ. დადებეთ რომ. რა ბეთლი. არა, არა, მოიცად, ჯერ შემოვიდნენ. რამდენი ვარ კლანში? ბრო, შემოდით ყველა, შემოდით. კარგია. კარგია, შემოვაგე. კარგია. სტრიმი ჰაეროვანია. ყაჭლავშით ბოშ. რა მაგრამ როგორ ტელე და მე აუ. მეც გთხო, მეც. კოლიდერი ვარო. კოლიდერი? ვაუ. ანუ კლანი შოკმენტ უკვე მინდიას კლანა წერია და შემოდი. მეგობრებო, ეს ვიდეო გააზიარეთ. გთხოვთ რომ გააზიაროთ, გააზიარეთ, გააზიარეთ. ანუ მე არ შემიქმნია კლანი. მეგობრებო, დაწერეთ ჩატში რამდენ ხნიანია ვიდეო, please. ხო. ჩვენ გვაინტერესებს, იმიტომ რომ არა, არა, მოიცე, ნახვა შემიძლია. ანუ 1 საათამდე გრძელდება რა, მეგობრებო. 1 ნახევარს გათიხო. და კიდევ დუ რეკორდერით ვიღებთ ჩაწერი ან Google-ში, ან Play Store-ში, არა, არ ამგონია Play Store-ში კარგად ამბობს. Google-ში დაწერეთ. Google-ში დაწერეთ, მეგობრებო. ან კიდე და ლუკა დაგიწერთ რა. ვაი, ჩამიქრა. ეხლა შემოვლე, ნიტო გავიქნე. ვა, კიდე ახალი შემოვიდა. ვას დაროვა. მიუწერე. გადი. კარგია. ანუ თუ გინდა გამოიწერე არხი, არ ვიცი როგორც გინდათ. 57 ან დალაიქით, ხო? კი, კი. ახალი შემოსულის არხი გამოიწერო. ანუ თუ გამოიწერს თვითონაც და დალაიქებს, კარგი იქნება. ლაიქს დაწერე. ლაიქსები დაწერე, მინდი. დავწერე. ჩესტი ახედან არავის არ გავხსნია, კარგი რა. კარგი. სამი ვარ. კიდევ თუ შემოხვალთ რატო ახლა მაგარი იქნება? მაგრამ ვაუ, უკვე დაიწყო ამათში ჩხუბი. ანუ აჰა, ლაი სალ. ხო. კი, მადლობა გიხდით. კარგია. ვაუ, ვაუ, ვაუ. ზუდო მიუწერე. ხო, მოიცა, დავა. მოიცა, რეებს აძლევიჯო. არ გამოიწერო. ხო, ეგეც მართალია. ვინ შემო? ყველას არის უიწერთ. ხო, აბარა. გონი ქართველია. გამოიწერე ქართველია თუ არა? ეს პეკა, როგორ მეჯავრება. პეკა ძალიან ბევრს სიცოცხლეს აკლებს იმაზე. შენობას ძალიან ბევრს. მოიცადეთ, აი ეს დაუგდოთ. ძალიან კარგი. კიდე ვინები არის? სამი, ხო? კარგია. ის ლიზა იყო თუ ვიღაცა? ის იყო? გოგო? ზუდო, ხო, მიუწერე ზუდო. გოგო არა, ბიჭი იყო. ბიჭი იყო? ის ლარის. აა, ლარის თიბა. აუ ნახე რა დამიყარა რა ღორია. ვაი მე ჩქარა მინიონი დადე და აი უკვე აფეთქებულია და ჩვენც ავიღეთ მეგობრებო, კარგია. ეს სასე, მიდი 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 მიდი. ეგ ბალონს დავაგდოთ. ა ქართველი ვარო. ხო, გამოიწერე მის არხი, ხო? გამოიწერე, ხო, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. შენი არხი გამოიწერე. რაიტ ლომო თუ არ ვიცი როგორც გიწერია, მაგრამ გამოიწერე შენი არხი. ხო. ორი გიყურებს, არა უშავს, იმდა რომ ეხლა ჩვენთან არიან შემოსულები კლანში. არა, არა, არა უშავს. როგორ არ ამდაწერა?
არის მე სათათი. მე რა თქვი? მე გვარიცი. მოდერებს ვარიგებ კლუჩები. და ენა ენა. აგარი ტიპი ხარ იმენა შენც რა. მაგიტომაც მოგეცი მოდერებ რო. ვაუ. აუს დაიცალა სასტარი. არა უშავ შემოვლენ. და 7 ლაიჰაკ და ძალიან მაგარია. ეი, ცხენიცი როგორ კნავის? ამიღივე მომა. რომელზე გულისხმობ? ცხენი. შენა მალაკიანი. გარგი, მიდი. ვაი მე რა დამისვეს? მიდი, მიდი ერთი წუთი კომენტარები მანახო. აა, დაგისახსნა. ხო. შენ არაფერია. კარგია. სიწყნარეა. მერე კიდე მექნება უცნილად ან ხვალ ან ზეკ სტრიმი არა ხვალ არ ამგონია, ვიდეოს დავდებ ხვალ. აი, იმიტომაც მიყვარს რა სტრიმები რა. ე, ბიჭო, რაღაცა დაწერე. რა? ზეწმინდა. ხო, არა, არაფერი. რატო უბრაზდები მაო მაგაზე? რატო მეუბრა? რატო იძაბე? არ დაიძაბო ჩემი. როიალი? ჰაი რომანია. მაგრამ შეჭბოშ. მოიცა ხლა ლუკასი ნახე. არა, არა, არგინა, არგინა. კაი, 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 გაჩერდი. აი, გაჩერდი. მეგობრებო, მეგობრებო, კარგი გინდა რომ შემოვიდეთ უველა. უკვე დაიღალა ხალხის და. ამ ხალხი დაიღალა. კაი, 1 საათია უკვე. რატომ? ანუ კარგად ვერ თამაშობ, თუ ვერ ამუღამებ. 1 საათიანი. მე წავაგე მეგობარო. ანუ მეგობრებო, აგიხსნით მოკლედ აი აქ რა ხდება ახლა, ვინც არ არის შემოსული მასას მაგათაცა ოხსნით. მაგრამ გეტყვი რომ ესე იგი ჰაი როარ. მოიცადე. ანუ მაგალითად თუ თქვენ შენ თამაშობ, შეხედი და მოგაგებინებს სამჯერ, წაგაგებინებს აი ძალიან ბევრჯერ. შეიძლება მოგაგებინოს 4ჯერ, წაგაგებინოს 5ჯერ. ესეთი შემთხვევები მოხსნია? დაგი ლაიქია. ო, კაია. დაგი დიზლაიქი. კაი, გიჯო, რა შეკეთებ? ე! 2 დიზლაიქი. ბიჭო, რა, რა ბიჭო, გაეხუმრა, გაეხუმრა, რა იყო? ბიჭო, რა შეყარი ამბავი? აი მე! 1 დიზლაიქი. ხედა 1 ლაიქი ისე. აი მე, რატო თამაშია? 1 დიზლაიქი. აი მე, ნუ დიზლაიქი გკთხო. აუ, ეს მაგარი პროგრამა უეჭველი ვიყო. აი, ტირილა ხმაც არის, ყველანაირი ხმაც არის. ხო. ლუკა, ახლა მარჩი. აჰო. მიზეზი მეგობრებო ის არის, რომ გადაღლილები იმიტომ ვართ, რომ ხო, ალა აკბარი გააკეთა. არა, არა. მართლა სერიოზულად გეუბნებით. დიდი ბაბუა გარდამეცვალა. ხო, ათუგას. და მაგის გამო. დიდი პაპა გარდამეცვალა. და იქიდან მოვედი და სტრიმი გავაკეთეთ რა. ეგრევე სტრიმი გოუშვით. ა ერთი მიყურებს მგონი. ხო. ანუ 4-ნი ვართ, ძალიან კარგია, ძალიან კარგი. შეცასე. მადლობთ მეგობრებო, მადლობთ. მანდრომაც მეგობრებო, ყველასთვის. ჰეი. აუ ბიჭო, ეს პროგრამა რომ ახო არ გამიჭირდავს ეს სტრიმს. მგონი გაგიჭირდა შენ. რა რამგონია? გასწრიფინა ხმა აქვს, გასწრიფინა. ო, ჩურია. ო, კაია. ვიღაცამ დაწერა. ხო, არა უშ. მოიყო მე. რა, ფეჯუზონები. მაგარი ტიპია. აი, ბიჭი უკვე მევასება, ძალიან მაგარი, მაგარი ბიჭია. იეიხარი. იეიხარი ბიჭია. აი, ნახე, ვისაც ლუკა ქვია, ყველა ერთნაირი ვარ, აი. მეგობრებო, რა, რაც გინდათ თქვით, აი, ვისაც ლუკა ქვია, ყველა ერთ რა დისკოები მოიცა. დისლაიქები მაკლი ახლა მე. მეგობრებო, გინდათ ვლოგი გადავლოთ. რა ვლოგი? ვლოგი, რა ვლოგი. ნახე ახლა ის რა ვაფიქებ ამას. ნახე კი არა. აბა. მე გაკეშებული ეს არის ამიტომ. და ცვალეთ ბიჭებო. დინა თუ. აჯიგერები ხართ ბიჭებო. და მოვიგეთ. უჰ, კარგი ამინდია და ვამარცხეთ. არა, არა, კილერი იყო, ხო. მე გამიღარდა. რა საკეთებ?
ეს ვაკეთე, მე დავადის ლაიკი, მე გადავდივარ იქით. ბიჭო, რატო ვაკეთ მე სხვების გააკეთები? ხალხო. ხო. ლაიკი ხაიროვანია, გვაძლევ ხშითბოშ. ესი ჩუდიც. ხო თქვით არა რომ ეს რომ შემო ვიღაცა რომ შემოამეთქი, ის და ამას გამო ამას მოდერი მივცე? ნუ იცი, რატომაც არა. კი, მოდერს მოგცემთ ახლა, მიდი. ეგერ აგრი ჰაიროვან ამრა ამებნა მოდერი ხარ უკვე მეგობარო მეგობარო მეგობარ მეგობარ ჩემო მეგობარო კაი გაჩერდი რა დევი ვიგი ვიგი იმიტო ვაი მე ყველა რატო გავიდა არა შოს არა არა 4 ნი ვარ კარგია არა მე იმენა ბაბუა გაგლოგი არა ვლოგი ბრატ აბა ბრატო აი ბრატო ვარადმო აი ეჯიგარი არა ვლოგი ბრატ ეჯიგარი აშ არ ჯიგარი ნელა მივდივარ ნელა გამოხდა გამეჯიჟაი არაზე აბა რა შავი არაზე შეიძლება თეთრი იყო და უფრო კარგად გარჩი ჰინამანიკელა ჰინამაიჰერა კოპირაიტია გაჩე მოვედი კოპირაიტი ვა დაროვა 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 ნათესავი ვარ ვინმეში არ შეგეშალა ვისი აუ აგარი ტივია ივენა მაგარი ვიცი მაგარი ტივია ყველას მოდერებს მოხდა მაგრამ ვერ მეიქნება ეს დილობიანი მოხდა აი მე აწუკა მაბარაძე ბუკო ეს ისე ბარაკობა 1 საათიანია ვიდეო რა 1 საათი ხო 5 გვიყურებს და კარგია რა ხუთი აი ასეთი სტრიმი არა ეს მინუს ხო არ გაქვს აუ აბა 4 ექიმა ექიმა შემამოწმა ხო და მითხრა თვალში პლუსი გააქვს რა მიეთყო 4 რო არე 5 შენი ექიმი კი არა ვარ ღამია ბნელა მე ხო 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 რა ხო სპაილები მიზერი გამოიწერე ჩემი ახ პლიზ პლიზ არა ხა ვაი მე გამოიწერ გამოიწერეთ გამოიწეს მეგობრო, გამოიწეს ჩითილს. გამოიწერ ზმა, ალემა ზმაზე გულო გულის გულო. მე ის ისეთია ამბავი, ვიცი, მინდია გამერზე. აი გამოწერა ძალიან მოგინდებათ ისევე რა. მაგრამ არ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემი მეგობარია. მე რა ფრენდი და ოცხოთო, კილერი ვიცი. კი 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 კი. კარგი. აი ამას აუფეთქეთ ახლა. აი ეს აუ ამიღო. ანუ თუ გინდა სიტუ. ხო, რა ვინახოთ. მესიჯი მოვიდა რა იქ. არ მაინტერესებს მე ვიდეოს აფუჭებს. ჩარტე ვიდეო. მეგობრებო, თქვენც თქვენი ვიდეო გაგვიზიარეთ. ხო? და გამოვიწერთ, დავალაიქეთ. ეს მაგარი გაკეთე. აუ ნახე, შილდის არისა და მაყრევინო. მაგარი პაცები. კი. მაგარი ტიპები არიან. მიყვარ. რა? მიდია ჩეთეროს და. ხა, ვიცი ეგ ეხლა. ეგრეთი ამბავი არ არისო ეხლა გეთქვა რა მინდი. ჩეთერო და უკვე წამში ერთხელ ორი გემატება რა. ტიბრო. არა უშავს მინდი დაიგიდე. მე რა რომ ჩეთერობა. მე სხვა რა შექმნი უფრო პატიონს რაც. ჰაერო მე არა ვარ ჩეთერი. ჰაერო. ანუ ჩეთერები იცი როგორი რაღაცა. ანუ ერთი რაღაც საიტია და შედიან და თუ მის არხს გამოიწერ, ისინც გამოიწერენ და ეგრე გემატება რა ჩეთერობით. ეგრე არ მოსულა ბიჭო. ბანს დაგადებით უთხრით. არა, არა, ჩემი მეგობარია ბიჭო. ეგ არის ჩემი მეგობარი, საუკეთესო მეგობარი, აბა. აი მე დატო აუ ათუ кайხლა რაღაცებს წერ და არ შეიძლება ეგრე მეგობრო მე არა ვარ ათუკაზი ის აქ
ხო, აი, დაინახე, სიატკილობა იყოს, აი კაცი. ხო, მართალია. აბა. ხო, გასისა. ხო, დიდი გასისა. ეს სამნი არის. ესეც ასე. ახლა დავდოთ აი ეს. კიდევ ორჯერ არც გითქვია, ერთხელ გითქვია. აბა, აბა. აუ რამ, აი ეს როგორ მიხარია რომ? არა, დისლაიკი ვიდეო. არ დაი დისლაიკოს მომგებრო. ამას ნოსმით. ჩედო მაინერი. ჯომაი. ხო, კარგი, არ შეიძლება გაი ხო. გწუნდით. მე არა ვარ შეთერი. ანუ ნახე, მე საიდან მომივიდა ეგ იგმა რომ შენ შეთერი ხარ. ჯეომასტერმა მითხრა. აბა მიდი და მიდი. ჯეომასტერმა მითხრა რომ შეთერობ. ხო. ხო, ახლა, იმიტომ რომ ძალიან მიკვირს რომ აი ასე მალე როგორ აიღე ისა. ათმევანი. ხო, ანუ ძალიან მიკვირს რა. აი, ერთი დღე შევალ, ყავს 110. მეორე დღეს გამო ისევ შევალ და ყავს 112. აი, რანაირად, როგორ გემატება ასე? ხო, რა. ცოტა ხანში მორჩებით, მეგობრებო. 1:10 წუთში. ხო, რა. ანუ იმიტომ ძალიან გაიწელა და ხო ძალიან გაიწელა ხო 1 საათი და რაღაცაა კიდე ბიჭო და ნამდვილად დროში დაგარგვა რა სიცხვი და ახლა კიდე ვიდეოს გადავიღებ ან ჯერ არ დავდებ რასაგეთე ბიჭო ხნა გაჟი ნო იო არ მოიცე ხო არა ნავიც ანუ შენ Subscribers ու չեթերը ვიდეო. Ხო, რა. მოვიდა ZD. მიუწერე ZD ვიდეო. როდგან ხარ იგდე. აი მე ნახე რა. აი ჩატი აკონტროლე მე. ხალხო. მოიცადე, მოიცადე რას მიშლი ხო? აი ვინმე აკონტროლოს რა? მოდერები ხო მოგეცით არა? აი ჩატი ვინმე აკონტროლოს რა? აი ერთი ან ორი ვიღაცა რომ იყოს. მოდერატორი. და აი ჩატი აკონტროლოს. პროსტა ლუკა პლეიერო რა. ხო. ან ორი ვიღაცა იყოს რა. მორიგდით ვინ იყოს? არ ვიცი რავი. თქვენ შეთანხმდით. ორი ვინმე იყოს, ვინც ჩატს გააკონტროლებს. იმიტომ რომ ან თან თამაშობ და თან ვუყურებ. ხო, კიდევ რაც მთავარია, ინგლისელები არ დაბლოგოთ. ანუ თუ კარგად არიან ჩვენთან, არ დაბლოგოთ. და წეღან 6 იყო. აუ, მაგარი მიყვოს ეს ტიპი რა. აუ, უკვე შემაყარა თო. ეს ლუკა. ხო! რა ნახე იბიჟო. ხო. ხო, მინდია გამე. გისმენთა ყურადღებით და დაწერილებით დროზე. ძინო მაგრამ გასულკა. ძინა კომენტარზე პასუხი. რომელი ძინა აბა დიმზემოთ? არა, არა, პროსტა ლუკა პლეიერი. აბა რა. ყველას რატომიეს. ანუ ჯერჯერობით ესე იყოს რა. მეგობარო. საბაგამე, ჯერჯერობით ესე იყოს, ანუ აქ ხეხლა ქართლებს იმდავაძლებ და აი ხუთი რომ იყოს და გული რომ არ დასყდეს. აი მაგალითად 100 და 110 რომ ყავდეს რა. ზოგიერთებს არ მიცემდი. მიდია გეიმერისთვის მაგრამ ესენი ახლა ვისაც მე ვივეცი მოდერები ისინი სულ ჩემთან იქნებიან და სულ მოდერები იქნებიან. აი მაგალითად სხვა სტრიმზე როში ანუ სხვა სტრიმზე სჭირდება მოიცადე. რა არის? ხუგუხუდ ეგრე არ არის პროსტა ლიკა პლეიერი რო დაწერენ შეფერაზე სიჩუნოს. გამეხა პასუხი. ვა, ყველას ვერ გიპასუხებს, მეგობრებო. ჰა. კარგი. გეხუმრეთ. და ვინც ახლა არიან მოდერები, აუცილებლად ისინი ყოველთვის მოდერები იქნებიან. მაგალითად, ისეთი ისინი არის, ზოგჯერ სტრიმი არის და მინდია, მე რისთვის მოგეცი მოდერი, უნდა გააკონტროლო, კი არ უნდა იჩხუბო სტრიმზე. ანუ ხო, რავი.
აი მე პასუხს პასუხი ვერ ისავქენი რა. აი მაგასაც ეს მაგავი მიტიშო. ხო, ხო. ხო, კარგად არის? კარგად არის, მგონი. და აი ვინც ახლა მოდერები მივეცი, მაგალითად სხვა სტრიმზე არ არიან მოდერები, აუცილებლად მოდერს მივცემ და გული არავის არ დასკვნეს რა. და ხანდახან მე შემოვარ მეგობრებო სტრიმზე. ხო, მე თბილისში წავარ. ხო. მივცემ. ჩემ მასტერი ჩემი მეგობარია, მეგობრებო. ხო, ჩემი მეგობარი. მაგარი კაცია იგეც. მაგარი კაცია, მაგარი ვაცია. აი ეს ჰოგი როგორ მინდა რომ გავშა. გაძლიერე მოგიე. აი ნახე ბატლში ვერ მოვიგე ჯერ. მოსავლები ხართო. არა მეგობარო. აბა თუ მიხვდები მეგობარო, სწავლითაქებული. მესხი გონი ეს მესხი სწავლითაქებული. თუ გაგიგია რავი. აუ მესხი სწავლითაქებული. აი ამაზე მესხი სწავლითაქებული. კარგი. აი აქ დავდოთ. ხო? აი, მინდი აა მოვიგე. ჩადის კონტროლში მოვიგე მეგობრებო. ანუ არჩხობობ მინდია გამერ, ანუ პროსტა ვთქვი რა. რა ნახე ბიჭო? რა ნახე მიჭო? არა ჯერ. ანუ ჯერ არ გავთიშო.